Харебис დღესასწაული განსაკუთრებული სიხარულით სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში აღინიშნა. საზეიმო წირვა ამბა ალავერდელმა მიტროპოლიტმა დავითმა სხვა სასულიერო პირებთან ერთად აღავლინა. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ მღვდელმთავარმა მრევლს დღევანდელი დღე მიულოცა და ღვთისადმი მორჩილების მნიშვნელობაზე ისაუბრა. ღვთისმშობელმა მოისმინა რა მთავარანგელოზისაგან სამახარობლო უწყება არ შეკრთა. Მაგრამ სიფხიზლით გამოიკვლია თუ ეს ნამდვილად ღვთისნება იყო და საღვთო განგებულება. Და როდესაც დარწმუნდა მორიდებული აი ესეთი გამოძიებით, გამოკვლევით, მაშინ პასუხი იყო მორჩილებისა ნიმუში, აღმატებული ყოველგვარ კაცობრივ გონებასა და ბუნებას. და თქვა ამ სამახარობლო უწყების მოსმენის შემდეგ აჰა ხევალი ღვთისა იყოს ნება უფლისა. გილოცავთ დღევანდელ დღეს მთავარანგელოზის ლოცვით დედა ღვთისმშობელი იყოს ჩვენი შემწე. საზეიმო წირვის დასრულების შემდეგ ამბა ალავერდელმა მიტროპოლიტმა დავითმა მცირე აიაზმა შეასრულა. ტრადიციულად ხარების დღესასწაულზე სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში ძუძუსყაროდან სამი ჯვარი ჩამოაბრძანეს. სიწმინდეები მღვდელმთავარმა აკურთხა. ჯვრები ამაღლების დღესასწაულამდე ტაძარში დარჩება. შემდეგ კი მათ უჯარმაში, თხოთის მთასა და მცხეთის ჯვრის მონასტერში გადააბრძანებენ. ეს არის გამეორება იმ ისტორიისა, როდესაც ხარება დღეს მოიჭრა ხე ძუძუსწაროზე ეპისკოპოს ივანეს წმინდან ნითითებით, წმინდა ნინოს და მეფე მირიანის თანამონაწილეობით და ეს ხე ზიაღმართული ჩამობრძანდა სვეტიცხოვლის ტაძარში. 37 დღეს მისგან შეიქმნა სამი ჯვარი, რომელიც შემდეგ ზეციური სასწაულის მიხედვით აღიმართა ცხეთის ჯვარზე, თხოთის მთაზე და უჯერმაში. გალობით, სიწმინდეებითა და ბაირაღებით მცხეთის ქუჩებში მსვლელობა მოეწყო. ამბა ალავერდელმა მიტროპოლიტმა დავითმა სხვა სასულიერო პირებთან ერთად ქალაქი აკურთხა და ადგილობრივ მოსახლეობას ხარების დღესასწაული მიულოცა. სასულიერო პირებს მცხეთელები დიდი სიყვარულით ეგებებოდნენ. წმინდა დედაქალაქ მცხეთაში ცხურებით მსვლელობა მე-11 საუკუნის წესი ტრადიციაა, რომელიც სოცოტახნესინ აღორძინდა კათოლიკოს პატრიარქის ოცაკურთხევით და დღეს, რადგან დღესასწაული არის, აი ამ წესს ვიხსენებ და მასთან დაკავშირებულ საღვთო ისტორიას. ღმერთმა მრავალი ხარება გაუწევეს ჩვენ ხალხს და გაერთიანება და ბედნიერება და სიხარულს უსურვებ ყველას.